საქართველოს საერთაშორისო იზოლაციის საფრთხე სულ უფრო რეალური ხდება. დასავლელი პარტნიორების მხრიდან კრიტიკული განცხადებები და გაფრთხილებები ოცნების მისამართით არ წყდება. ივანიშვილის გუნდი კი ქვეყნის მეგობრების გზავნილებს კვლავ უგულებელყოფს. უკვე მეცამეტე განცხადებას ავრცელებს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი, რასაც კონგრესმენების მიმართვაც მოჰყვა. ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფო ოკუპირებული ქვეყნის ხელისუფლებას ახსენებს, თუ რა შედეგი მოაქვს რუსეთთან პირისპირ მარტო დარჩენას. ჩვენმა ჟურნალისტმა თათია წოწონავამ მოისმინა ქვეყნის მოკავშირეების გაფრთხილებები და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. რუსეთს მოაქვს ნგრევა და ოკუპაცია, აი ამას ახსენებენ ოცნების ხელისუფლებას ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები, ისინი, ვინც დამოუკიდებლობის ათწლეულების განმავლობაში სწორედ საქართველოს გვერდით დგანან რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ. ჰელსინკის კომისიამ გაავრცელა წარმომადგენელთა პალატის წევრების ფედერიკა ვულსონისა და სტივ კოენის ერთობლივი წერილი, სადაც პირდაპირ მოუწოდებენ კონგრესმენები საქართველოს ხელისუფლებას, რომ გადაუხვიოს ამ დესტრუქციული გზიდან, არ მიიღოს რუსული კანონი და მოусმინოს ხალხის ნებას. ასევე რიგით მეცამეტე განცხადება ჰქონდა სახელმწიფო დეპარტამენტს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა ამ კანონს მკაფიოდ დაარქვა თავისი სახელი და ეს არის კრემლისგან შთაგონებული კანონი ოფიციალური ვაშინგტონისთვის და დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდებს სახელმწიფო დეპარტამენტი ხელისუფლებას, რომ არ მიიღოს ეს კანონი და ისინი გამოხატავენ წუხილს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კანონი მაინც განიხილება საკანონმდებლო ორგანოში. არამხოლოდ მოქმედი მაღალჩინოსნები შეერთებული შტატებიდან, არამედ ყოფილი დიპლომატები ძალიან აქტიურად წერენ ხელისუფლების ამ დესტრუქციულ ნაბიჯზე და იან კელიმ, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმა, დაწერა ამ რუსულ კანონთან დაკავშირებით. მან, ვინც ძალიან კარგად იცის, როგორ მუშაობს ქართული ოცნების ხელისუფლება, და ის ამბობს, რომ პირდაპირ რუსული კანონის ინიცირება არის ქვეყნის ინტერესების ღალატი და საგარეო პოლიტიკური ვექტორის ცვლილება, და არამხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროპიდანაც ძალიან აქტიურობენ ევროკავშირის წევრი სხვადასხვა სახელმწიფოები. განსაკუთრებით გამოირჩევა გერმანია. გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო მორიგი განცხადება გაავრცელა რუსულ კანონთან დაკავშირებით. ზოგადად გერმანია იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თავის დროზე პირდაპირ უთხრა ქართული ოცნების ხელისუფლებას გერმანიის საგარეო უწყების პრესპიკერმა, რომ თუ ეს კანონი იქნება სამივე მოსმენით მიღებული, ამ შემთხვევაში ევროკავშირის წევრი ქვეყნები შეიკრიბებიან, წარმომადგენლები შეიკრიბებიან და იმშელებენ იმაზე, თუ როგორ უნდა გაგრძელდეს საქართველოსთან მომავალში ურთიერთობები, რაც დიპლომატიურ ენაზე პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ბოლოპარაკებების პროცესი გაიყინება და დღესაც საგარეო უწყება მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ არ მიიღოს ეს კანონი, ისევე როგორც ოლაფ შოლცი მაგალითად, გერმანიის კანცლერი, რომელმაც გვერდით მდგომ ირაკლი კობახიძეს პირდაპირ უთხრა, რომ ასეთი კანონი არ აქვს ევროპას და საქართველოს არ სჭირდება ასეთი კანონი. საქართველოში ათასობით ადამიანის სიტყვის თავისუფლებისა და აქტიური სამოქალაქო საზოგადოებისთვის ყოველ ღამით გამოხატავს პროტესტს. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი ისტორიული შესაძლებლობაა. საქართველოს მთავრობას ეკისრება პასუხისმგებლობა განზრახ არ შეაფერხოს ქვეყნის გზა ევროპული მომავლისკენ. აღმოშფოთებელია იმის ნახვა, რომ საქართველოს მთავრობა ასე თავხედურად ესხმის თავს საკუთარი ხალხის ნებას და მის ურთიერთობას შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან. შეერთებული შტატები იყო და რჩება საქართველოს ერთგულ მეგობრად, რომელიც გასცემს უსაფრთხოების დახმარებას, პოლიტიკურ მხარდაჭერასა და მილიარდობით დოლარს. ამის საპირისპიროდ რუსეთმა საქართველოში მხოლოდ უბედურება, ნგრევა და სამხედრო ოკუპაცია მოიტანა. ფარასთან ან დასავლეთის საგარეო გავლენის მონიტორინგის სხვა მექანიზმებთან შედარება არის მიზანმიმართული დეზინფორმაცია, რომელიც მეორებს კრემლის მოსასმენად დამღლელ რიტორიკას. შეერთებული შტატები რჩება ქართველი ხალხის დემოკრატიული და ევროატლანტიკური მისწრაფებების მეგობარი და ჩვენ გავაგრძელებთ ამ პრინციპების მხარდაჭერას. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას გადაუხვიოს ამ დესტრუქციული გზიდან. We've spent a number of weeks. ბოლო რამდენიმე კვირა რაც საუბრობთ ამ კანონ პროექტზე და მე გავიმეორებ, ამ კანონ პროექტის შინაარსი წარმოუდგენლად შემაშფოთებელია. ეს არის ისეთი კანონმდებლობის მსგავსი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ კრემლში და მსოფლიოს სხვა ქვეყნებში, რომლებსაც აქვთ მედია ორგანიზაციების, სამოქალაქო საზოგადოების აქტორების, არაკომერციული ორგანიზაციების მიმართ მკაცრი ზომების გატარების გამოცდილება. ვფიქრობ, რომ ამგვარი კანონმდებლობა შეუსაბამოა ევროკავშირის მიერ გაცხადებულ მიზნებთან, რაზედაც საქართველომ თავად განაცხადა, რომ ასეთი მომავლით დაინტერესებულია. ქართველი ხალხის ნების აშკარა ღალატი. ეჭვიარა, რომ საკუთარი დაპირების დარღვევისა და რუსული კანონის კვლავშემოტანით მთავრობა გადის კონსტიტუციის ჩარჩოდან და ქვეყნის საგარეო კურსს ცვლის.
Budapestში პრემიერ-მინისტრმა კობახიძემ განაცხადა, რომ ევროკავშირის წევრობა მთავარი პრიორიტეტია. Თუმცა, როგორც ჩანს, მას მცდარი წარმოდგენა აქვს, რომ გზა ევროკავშირისკენ ბუდაპეშტზე გადის. თქვენ და თქვენმა ხელისუფლებამ სხვაგან შეუხვია, ბატონო პრემიერ-მინისტრო. Am განცხადებებიდან და გაფრთხილებებიდან ჩვენი პარტნიორები უკვე გადავლენ შემდგომში ქმედებებზე, თუ სამივე მოსმენით იქნება რუსული კანონი მიღებული და ამაზე მიუთითებს ის რეზოლუცია, რომელიც გუშინ დამტკიცდა ევროპარლამენტში, უპრეცედენტოდ მკაცრი რეზოლუცია, ვინაიდან ევროპარლამენტი პირდაპირ მოუწოდებს ევროპულ საბჭოს და ევროკომისიას, რომ თუ სამივე მოსმენით დამტკიცდება რუსული კანონი, ამ შემთხვევაში უნდა გადაიხედოს ეს კანონი რამდენად არის შესაბამისობაში ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმებთან, ასევე არ უნდა გაიხსნას მოლაპარაკებები საქართველოსთან, მოლაპარაკების ეტაპი არ უნდა დაიწყოს საქართველოსთან, სანამ ეს კანონი იქნება ძალაში და ასევე უნდა დასანქცირდეს ბიძინა ივანიშვილი, როგორც ქვეყნის გარუსების მთავარი შემოქმედი.